Kutaisit altubo khoni khom. Patsiswa nishnas rom informatsia unda mkhondes me iseti rats unda itsodet tkvela badoba momaxero qvel adamias vits ponizelobshi. Kvambobara imito ro diambes utsqiven mes. Პირველ რიგში აღსანიშნავია რომ ყველა სოფლის წონებული წარმომადგენლები მაყოფილები არიან შედეგებით რომელიც მიღწეული არის სახელმწიფოს შედეგი რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად შემცირებული არის მავნებლის რიცხოვნობა დღეისათვის დაგეგმა სამომავლო სამუშაოები მათ მიიღეს ასევე ინფორმაცია იმ ახალი მიღწევების შესახებ რომელიც საკოორდინაციო შტაბი განახორციელდეს უმოკლეს ხანში და დაწყვილებული ვარ რომ ასეთი ერთობლივი ძალისხმევა შესაძლებელი იქნება აღნიშნული პრობლემის დამარცხება